Chiar și pentru asta, marți, justiția și ministrii rătii brigade au pasat chiar și trei mese de rătii gândul că trebuie să mențină cele obișnuite. Cu întrezdet al rătii sau bret, îmi servește bicișa să cumpărăm să cîrbim Mihail Saakashvili pentru cel de-al doilea bulebaci. Tumtă cei nevici, zaha cu damțelis, să tu cât consiliu mi se dăs cu nami, mi se jumătate obișnuit cumpărăm bicișa să cumpărăm, mi se tână mai brutul obișnuit gândul obișnuit mod miva dușoame în cazul mi se mi cumpărăm bazalian zimea. Ai sute de așteptări Grigoriu așa zâmbă toa. Pentru cel sam să curdăm mâncarea trădăm Saakashvili tân sclis garda. Să aga șoliți spus gata, vera persi repsta, zalien cam htaria. Mă mintec, e tot, când cu trump, ăla se ruise reps, padimene sa aga șoli. Și s-a zilebelie tuara, am izgatualistit, e bitra ponisar se bobs, raga mohma, ura bitar se bobs. Indeu damat, e bitra ime sa ruise smicot, e barom tundat speculație, bit tema moix na sam sagit. Kibaton, mogi sa mă bit, madluva moțo eu istuis, da, madluva rom. Medzleva misa shualeba, sazogadoebas, ganvumarto, izdgomareoba, romeli chekhnili aris, am konkretul shemtkhovastan dakavshirebit. Mteli es periodia, vrcheldeba mizanmimartuli kampania, penitentsiuri samsakhuris da justitsiis saministros tsinaagmdeg, rom titkos da magalitat mshavrdebul Mikhail Saakashvilis ar miecodeba shesabamisi medikamentozori mkornalo. Es aris mtknari sitsrue. Mas მიეწოდება აბსოლუტურად ყველა მედიკამენტი, რომელიც ჭირდება, თუმცა იგი შერჩევით არღებულობს მედიკამენტების გარკვეულ ნაწილს. შემდგომში ჩვენ ასევე მოვისმინეთ თითქოს და მას აღარ ქონდა საკვების მიღების შესაძლებლობა, რაც ასევე აბსოლუტურად ფანტასტიკის სფეროს განეკუთვნება. Მინდა იცოდეს საზოგადოებამ, რომ მიხეილ სააკაშვილს ისევე როგორც ნებისმიერ სხვა მსჯავრდებულს შეუძლია მიიღოს მისთვის დღეში სამჯერ გათვალისწინებული კვება, ასევე შეუძლია ციხის მაღაზიაში შეიძინოს მრავალფეროვანი ასორტიმენტიდან მისთვის სასურველი პროდუქტი და იგი ასევე რეგულარულად ღებულობს ამანათებს. შესაბამისად, საუბარი იმის შესახებ, რომ მას არ მიეწოდება საკვები, უნებრივია არის თავიდან ბოლომდე ტყუილზე დაფუძნებული. Აქვე ისიც უნდა აღინიშნოს, რომ როდესაც ვინმე საუბრობს თითქოს და მის წამებასა და არაადამიანურ მოპყრობაზე, გასათვალისწინებელია ის გარემოება, რომ დაახლოებით 800-მდე ვიზიტორმა მოინახულა იგი მისი შემოსახლების დღიდან და როგორ წარმოგიდგენთ? ეს ჩაულებრივი ამბავია პეტენცერ სამსახურში? გეტყვით ახლავე, ყველა პირს, ვისაც აქვს კანონმდებლობით მისი მონახულების შესაძლებლობა, ფაქტობრივად შეუზღუდავად შეძლო საკუთარი უფლების რეალიზება და ჰქონდა მიხეილ სააკაშვილთან შეხვედრის უფლება. როგორ წარმოუდგენია, თქვათ, ამ განცხადებების ავტორს, რომ თუ კი ჩვენ ადამიანს ვაწამებთ, არაადამიანურად ვეპყრობით, მასთან მთელი ამ პერიოდის განმავლობაში შეუშვებდით 800 ვიზიტორს, ანუ დაახლოებით თვეში 100 ვიზიტორზე მეც, რომ ენახათ, თქვათ, როგორ უდიერად ეპყრობოდნენ მას, გამორიცხულია, რა თქმა უნდა. ეს არის ძალიან ნათელი მტკიცებულება იმისა, რომ მისი უფლებრივი მდგომარეობა არის მაქსიმალურად დაცული. Აქვე კიდევ ერთი აუცილებლად უნდა ვთქვა, მას აქვს რა თქმა უნდა სეირნობის უფლებაც, თუმცა იგი საკუთარი გადაწყვეტილებით უარს ამბობს ამ უფლების რეალიზებაზე. Რაც შეეხება სახალხო, რაც შეეხება. Კი ბატონო, აი თქვენ თქვით რომ 800-მდე ვიზიტორი და რამე მიზან მიმართული ქმედება რო იყოს, როგორ დაუშვებდნენ რომ 800 ვიზიტორს ისენახს. Სწორედ ეს 800 ვიზიტორი ხო 800-ზე ვერ უთქო, მაგრამ მათი უმრავლესობა ამბობს რომ მისი მდგომარეობა არის გაუარესებული, მათ შორის სახალხო დამცველის შექმნილი კონსილიუმი საუბრობს იმის შესახებ რომ მისი მდგომარეობა არ არის კარგი და იძლევა რეკომენდაციებს. Აი თქვენ ამბობთ რომ გაქვთ კითხვები ამ დასკვნასთან დაკავშირებით. Რა არის ეს კითხვები და რატომ ვერ ხერხდება სახელმწიფოსა და კონსილიუმს შორის რაიმე თანამშრომლობის დამყარება, რომ ეს კითხვები აღარ არსებობდეს პირველ რიგში? კი ბატონო, რა შეეხება მკურნალობასთან დაკავშირებულ საკითხებს, აქვე თამამად უნდა ვთქვათ, რომ ყველა ის სამედიცინო სერვისი, რომელსაც იგი საჭიროებდა, მას მიეწოდა. Magalitistvis. Kargat aris tsnobili rom igi ghebulobda samedicino momsakhurobas me12 dazesebulebashits tavidan shemosakhlebis dgidan, rodesats igi shimshilobda. Shemdgoshim gadaqvanili ikna igi me18 da samkurnalo dazesebulebashi, mere ukve sa rodesats sajiroba moitana goris samkhedro hospitalshi da ramodeni garkveuli khnis tsin igi gaqvanili qvda aseve samokhalako multiprofilur klinikashi gamoklevebistvis, rats iqo matshe რეკომენდაციების ერთ-ერთი ნაწილი. Რაც შეეხება უშუალოდ სახალხო დამცველის მიერ შექმნილ ექსპერტთა ჯგუფს და მათ მიერ გამოგზავნილ დასკვნას, აქვე საზოგადოებამ უნდა იცოდეს, რომ ჩვენ მივიღეთ ეს დასკვნა 28 აპრილს
და იქ ხაზგასმით იყო აღნიშნული, რომ დასკვნის დანართი და მასში მოცემული ინფორმაცია არ იყო საჯარო. Თუმცა ჩვენ და გასაკვირად ჩვენ 30 აპრილს ტელეკომპანია პირველის ეთერში ვიხილეთ ერთ-ერთი ამ ექსპერტთა ჯგუფის ერთ-ერთი წევრის, კერძოდ ბატონი გრიგოლიას განცხადება იმის შესახებ, რომ მაგალითად ალბუმინის რაოდენობა არ იყო შესაბამისობაში ნორმასთან. Სწორედ ai amat chori sam albuminis raudenobastan da aseve sva sakithebtan dakavshirebit romlebtan dakavshirebitas tavamat unda itkvas rom pentensiur samsakhurs da samedicino departaments khonda garkveuli kitkhvebi soret amaze pasukhis misagebat chven 30 aprils miumartit sakhalkho damtsvels mis aparats და ველოდებით არგუმენტირებულ პასუხს და მას შემდეგ რაც გვექნება ჩვენ შესაბამისი გამოთხოვილი ინფორმაცია თუ ჩათვლის სამედიცინო დეპარტამენტის საჭიროთ ასევე წევრებთან გასაუბრებას ბუნებრივია მიღებული იქნება შესაბამისი ღონისძიებები როგორც იყო აქამდე. Კონკრეტული დეტალი რატო გამოყავით ამ ალბუმთან დაკავშირებით? ალბუმთან დაკავშირებით მე გამოყავ იმიტომ რომ თავად ბატონმა გრიგოლიამ რომელიც არის ექსპერტთა ჯგუფის წევრი საზოგადოებისთვის ხელმისაწვდომი გახადა განსაკუთრებული ხასიათის პერსონალური მონაცემი და საინტერესოა ჩვენ ამის შესახებ სახალხო დამცველსაც მივმართეთ ქონდათ თუ არა მათ მიხეილ სააკაშვილის წერილობითი თანხმობა როდესაც ისინი ამჟღავნებდნენ ამ ტიპის პერსონალურ ინფორმაციას. Akve isis unda itkvas sazogadoebistvis na imistvis rom sazogadoebistvis sruli surati gaxdes kide upro metat nateli rom es daskuna sheitsavs magalitat patsientis chivilebs aseve svadasva sakhis medikamentebis chamonatvals romelsats ghebulobs Mikhail Saakashvili da sva informatsias da chvens unda vitsodet tu arsebobs amis shesakheb tserilobiti tankhoba mashin gamoakveqnon sruli daskuna da imsjelos amis shesakheb mashin sruliat samedicino sazogadoeba imiton rom ase kontekstidan amogleji კიდევ ხაზგასმით ვიტყვი, დასაზუსტებელი ინფორმაცია მათ შორის სისხლში ალბუმინის რაოდენობასთან დაკავშირებით ბუნებრივია იძლევა სხვა სურათს და სწორედ ამისკენ მოუწოდეთ ჩვენ არა ექიმებს არა სურათს რას ნიშნავს შეიძლება არასწორი სურათი იყოს წარმოდგენილი ამ ექსპერტების მხრიდან მე გეტყვით თქვენ რომ და ეს განცხადებაშიც გავრცელდა რომ ის რაოდენობა რომელიც დასახელებული იყო ბატონი გრიგოლიას მიერ არ შეესაბამება ანალიზების შედეგებს ამის შესახებ ჩვენ დავწერეთ მონაცემები გავრცელდა ბატონ რადი? დიახ, თამამად შეიძლება ითქვას, რომ გავრცელდა ის მონაცემი, რომელიც არ არის შესაბამისობაში ანალიზების შედეგებთან და თუ ამის გასაჯაროებაზეა საუბარი, მაშინ უნდა გასაჯაროვდეს ბევრი სხვა მონაცემი და ნახოს საზოგადოებამ იყო ეს სულ შესაბამისობაში თუ არ იყო. ჩვენ ვამბობთ რომ და ამაზე იმიტომ გავაკეთეთ განსაკუთრებული აქცენტი, რომ როდესაც საუბრობთ ერთ-ერთ პარამეტრზე რომელმაც შემდგომში შეიძლება ასე ვთქვათ დიაგნოზის დასასმელად სურათი შეცვალოს და როდესაც ის განსხვავდება რეალობისგან როდესაც ეს კონკრეტული მონაცემი არის ნორმაში და ვინმე საუბრობს იმის შესახებ რომ არ არის ნორმაში და თან მით უმეტეს ეს დასკვნის არასაჯარო ნაწილს განეკუთვნებოდა ბუნებრივია გაგვიჩნდა ამის შესახებ კითხვის ნიშნები და მიუმართეთ სახალხო დამცველს და იმედია რომ მალე მივიღებთ ამის შესახებ პასუხს. ამ დასკვნაში ჩვენ ვკითხულობთ რომ სააკაშვილთან დაკავშირებით საჭიროა დროული კომპლექსური ნეიროფსიქოლოგიური და ფიზიკური რეაბილიტაცია. რაც მხოლოდ ასე ვთქვათ ფიზიკურ რეაბილიტაციაში ალბათ არ გამოიხატება რომ ვიმსჯელოთ ამაზე. Როცა საუბრობთ ნეიროფსიქოლოგიურ მდგომარეობაზე, აქ ჩდება მგნივად კითხვა, რამდენად სწორად პრეპარატების დონეზე, რამდენად სწორად მიმდინარეობს სააკაშვილის მკურნალობა ამ მიმართულებით. ვახსოვს, იყო საუბარი ფსიქოტროპულ მედიკამენტებთან დაკავშირებით. Იყო საუბარი გამამშვიდებელ პრეპარატებზეც, მაგალითად ქსანაგზეც. Იყო საუბარი იმაზე, რომ თავიდან დეკემბერში იყო თუ არ ვიცი იმაზე საუბარი, რომ ზედმეტი დოზა ენიშნებოდა ამ პრეპარატების. Მე იყო იმაზეც საუბარი, რომ თავად პატიმარი სააკაშვილი ითხოვდა, რომ არ შეწყვეტილიყო ამ პრეპარატების მიღება, იმიტომ რომ მისი ჰოლანდიელი ექიმისგან იყო ამის რეკომენდაცია. ეხლა რა ხდება ამ მიმართულებით? დიახ. სწორედ ამ დასკვნაში და დასკვნის დანარჩი უფრო სწორად, რომელიც სახალხო დამცველის მიერ მოწერილ წერილში ხაზგასმით იყო აღნიშნული, რომ ეს დანარჩის ნაწილი არ არის საჯარო, საუბარი არის მათ შორის მედიკამენტების ჩამონათვალზე, რომელსაც ღებულობს მსჯავრდებული.
ეს განეკუთვნება პერსონალური ხასიათის მონაცემებს და ბუნებრივია ჩვენ ამის შესახებ მოკლებული ვართ შესაძლებლობას რომ ვილაპარაკოთ წერილობითი თანხმობის გარეშე და თუ კი წერილობითი თანხმობა აქვს ექსპერტების ჯგუფს მაშინ შეუძლიათ ამის შესახებ თავადაც ისაუბროთ Radgan, am temastan da kavshirebit Amerikis elchis rekomendatsiats mouismenat zogadat rom miaktsios utqeba mqoradreba sakhalkho damtsvelis eksperta jgupis mier dadebulam dasknas rekomendatsiats radgan aseti rekomendatsiats artsebobs rogor apirebt miudget am sakits en pretensiur samsakhuri igive sakhalkho damtsveris am eksperta jgupis rekomendatsiats gulesqob rom kidev ertkhel ambob tundats spekulatsiebis tema moixsnas tristas rigidan ag adamianis jabtsolobaze tsadia Și bătă. Ჩვენ ამერიკის საელჩოსთან და ასევე ამერიკის შეერთებული შტატების შესაბამის სამსახურებთან გვაქვს ძალიან კარგი თანამშრომლობა, მათ შორის პენიტენციური სისტემის მიმართულებით და თამამად შეიძლება ითქვას, რომ პრაქტიკულად იმ ნიშნულზე არის თანამშრომლობა, რომელზეც შესაძლოა ითქვას, რომ არასოდეს ყოფილა და ამისთვის ძალიან მადლიერები ვართ ამერიკული მხარის. Და ბუნებრივია ჩვენ ნებისმიერ განცხადებას ჩვენი მეგობრებისას ვეკიდებით ძალიან დიდი ყურადღებით. Რაც შეეხება კონკრეტულად ამ კალბატონი დეგნანის ამ განცხადებას ამასთან დაკავშირებით შეიძლება ითქვას რომ როდესაც ჩვენ მივიღეთ როგორც უკვე მოგახსენეთ 28 აპრილს სახალხო დამცველის მიერ შექმნილი ექსპერტთა ჯგუფის დასკვნა თავისი დანართით ჩვენ მყისიერად მოახდინეთ რეაგირება და როგორც უკვე მოგახსენეთ ყველა ის შეკითხვა რომელიც აქვს სამედიცინო დეპარტამენტს 30 აპრილს უკვე მივაწოდეთ სახალხო დამცველის აპარატს რატომ? იმიტომ რომ არსებობს მონაცემები, რომელიც საჭიროებს დაზუსტებას და მხოლოდ პასუხის მიღების და არგუმენტირებული მსჯელობის შემდგომ შესაძლებელი არის უკვე შემდგომი ნაბიჯების დაგეგმვა. Იმიტომ რომ ასე ერთი გამოგზავნილი დასკვნით, რომელთან მიმართებაშიც კიდევ ხაზგასმით ვამბობ, რომ არსებობს გარკვეული დამაზუსტებელი კითხვები, ბუნებრივია ასე ზეპირად ვერ ვისაუბრებთ და ჩვენის მხრივ მოქმედება არის აბსოლუტურად კორექტული. Ჩვენ საკითხი არ გადაგვიდია, ვიმოქმედეთ უმოკლეს ვადაში და ახლა ველოდებით სახალხო დამცველისაგან შესაბამის პასუხებს, რომლის მიღების შემდეგაც გავაანალიზებთ. Კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ შესაძლოა საჭირო გახდეს პენიტენციური სამსახურის სამედიცინო დეპარტამენტს და ექსპერტებს შორის გასაუბრება, შესაძლოა ამის საჭიროებაც დადგეს და ამის შემდგომ და ერთობლივად პოზიციების შეჯერების შემდგომ შესაძლებელი იქნება შემდგომი ნაბიჯების დაგეგმა. მიუხედავად ამისა, მოდით ახლა გავწვდეთ სახალხო დამცველის ექსპერტთა ჯგუფის დასკვნას და რეკომენდაციებს. მისი თანაგუნდელები პირველ რიგში ითხოვენ, რომ მისი მკურნალობა გაგრძელდეს საზღვარგარეთ. Რა საერთოდ არის თუ არა ეს პრაქტიკა, დაშვებული ყოფილა თუ არა, რა შემთხვევაში შეიძლება ეს იყოს გათვალისწინებული, ასევე საუბარი დაიწყო სასჯელის გადავადებაზე. ესეც რამდენად დასაშვებია და განიხილავთ? კი ბატონო. Რა შეეხება ჯერ ზოგადად სასჯელის გადავადებას. ბუნებრივია არსებობს ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო საქართველოს კანონმდებლობით გათვალისწინებული სასჯელისგან გათავისუფლების, მათ შორის სასჯელისგან სასჯელის გადავადების საფუძვლები. Და შესაბამისი ვთქვათ საფუძვლების არსებობისას ბუნებრივია პენიტენციური სამსახური იმოქმედებს საქართველოს კანონმდებლობის შესაბამისად. ახლა რა საფუძვლებზე არის საუბარი? Შეიძლება გადავადდეს სასჯელი იმ შემთხვევაში, თუ კი ჯანმრთელობის მდგომარეობა შეუსაბამოა სასჯელის მოხდასთან, ასევე შესაძლებელია სასჯელისგან გათავისუფლება და მათ შორის პრინციპული სხვაობა მდგომარეობს იმაში, რომ სასჯელის გადავადებისას, ასე ვთქვათ, განკურნების ალბათობა არ არის მაღალი. განკურნების ალბათობა არსებობს, ხოლო გათავისუფლების შემთხვევაში პრაქტიკულად არსებობს. თუმცა გადაწყვეტილებას ამის შესახებ იღებს სასამართლო შესაბამისი ექსპერტიზის დასკვნის საფუძველზე და ბუნებრივია, როდესაც ვინმე მოითხოვს პენიტენციური სამსახურისგან, რომ პატიმარი გაათავისუფლოს და გაუშვა სამკურნალოდ, არ აქვს მნიშვნელობა ამას საქართველოში თუ ქვეყნის ფარგლებს გარეთ, ეს მოთხოვნა, მსგავსი ტიპის მოთხოვნა იმთავითვე არის უსაფუძვლო.
და ბუნებრივია ამაზე რეაგირებას ვერ მოახდეს და კარგი იქნება თუ მათი იურისტებიც ურჩევენ შესაბამისად და მიუთითებენ იმ სამართლებრივ გზებზე რომელიც აუცილებელია შესაბამისი მოთხოვნის დაკმაყოფილებისთვის. ცოტა დრო ხრჩება და მე მინდა ვეკითხა დაგისვათ ჩვენ ერთხელ უკვე ნახეთ როგორი დაძაბული ფონი იყო დეკემბერში სააკაშვილის ჯანმრთელობის ირგვლივ მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით. მიუხედავად იმისა ვინ ვისი მომხრე იყო ან ვინ ვისი თანაგუნდელი თუ არათანაგუნდელი ეს დაძაბული ფონი გრძნობოდა მთელს ქვეყანაში. ეს ერთხელ უკვე გავიარეთ. ეხლა ზუსტად ამ წუთებში როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ ულტიმატუმის ვადა იწურება სააკაშვილის თანაგუნდელები და ოჯახის წევრები აცხადებენ რომ 6 საათამდე ქონდა ხელისუფლების ვადა მიიღო გადაწყვეტილება. განიხილავთ თუ არა რომ იგივე სცენარი შეიძლება განვითარდეს და იგივე ფონი მივიღოთ. რაც ჩვენ ერთხელ უკვე გამოვიარეთ. დია. Რაც შეეხება პირველ რიგში ოჯახის წევრებს, ბუნებრივია მესმის მე მათი მდგომარეობა და ისევე როგორც ნებისმიერი პატიმრის ოჯახის წევრებისა, იმიტომ რომ ისინი დაინტერესებული არიან რომ ვთქვათ პატიმარმა დატოვოს საპატიმრო დაწესებულება გამოვიდეს გარეთ და ასე შემდეგ. ამაში გაუგებარი არაფერია, თუმცა ამ ქვეყანაში ბუნებრივია არსებობს სამართალი, არსებობს კანონი და მისი ნორმები და ის საჭიროებს დაცვას. Ჩვენგან ნებისმიერი მოქმედება, ჩვენი ნებისმიერი მოქმედება იქნება მხოლოდ და მხოლოდ კანონთან სრულ შესაბამისობაში და ბუნებრივი ახლა ულტიმატუმების ენით საუბარს ვერ მივიღებთ, ან როგორ უნდა მივიღოთ და რა ულტიმატუმზე და რა მოთხოვნაზე არის საერთოდ საუბარი, როდესაც ეს არ შედის პენიტენციური სამსახურის კომპეტენციაში, რომ ასე გამოაღოს საკნისკარი და ვინმე გამოუშვა სამკურნალოდ ქვეყნის ფარგლებს გარეთ მით უმეტეს. Ამ შემთხვევაში კიდევ ერთხელ ხაზგასმით უნდა ვთქვათ, რომ არსებობს საქართველოს გამომდებლობით გათვალისწინებული მექანიზმები და უნდა მიმართონ ამ შემთხვევაში სასამართლოს თუ დაინტერესებულნი არიან. Კარგით, ბოლო კითხვას დაგისვათ, ეს არ ეხება სააკაშვილის თემას და არ ეხება პოლიტიკას, მაგრამ ძალიან საინტერესოა მოქალაქეებისთვის პირველ რიგში, რატომ გაძვირდა პირადობის მოწყობები და პასპორტების აღება. Კი ბატონო. Გეტყვით, რომ გარკვეული ტარიფებში, ასე ვთქვათ, იუსტიციის სახლის და სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოს ტარიფებში არის გარკვეული ცვლილებები და განიცადა ცვლილებები საფასურებმა, როგორც თქვენ ბრძანეთ, როგორც პირადობის მოწმობების, ასევე პასპორტების შემთხვევაში. მაგრამ აქვე ხაზგასმით ისიც უნდა ითქვას, რომ მაგალითისთვის ჩვენი დიასპორის წარმომადგენლებისთვის პასპორტის საფასური $130-ის ნაცვლად, რომელსაც ისინი აქამდე იხდიდნენ და იყვნენ, ასე ვთქვათ, განსხვავებულ მდგომარეობაში, ვიდრე საქართველოს ტერიტორიაზე მცხოვრები საქართველოს მოქალაქეები, ახლა გახდება $50. ეს საფასურები ბოლოს იყო დაწესებული 2011 წელს და ბუნებრივია საჭირო გახდა მათი გადახედვა. რაც არ არის ერთგვარად სასიამოვნო მოსასმენი თუნდაც მოქალაქეებისთვის. გეთანხმებით შესაძლოა ეს არ იყოს შესაძლოა ეს არ იყოს სასიამოვნოთ მოსასმენი, თუმცა აქვე ისიც უნდა ვთქვათ, რომ ეს უწყებები მეტილად დამოკიდებული არიან მათ მიერ მიღებულ შემოსავლებზე და ამ თანხის დიდი ნაწილი მიემართება თანამშრომლების ხელფასების გათანაბრებაზე, ქალაქში მცხოვრებ და უბრალოდ თბილისში მომუშავე და რეგიონში მომუშავე თანამშრომლებს შორის და ეს ის ხალხია, რომელიც ჩვენს მოსახლეობას სრული კეთილგანწყობით ემსახურება ყოველდღიურ რეჟიმში. დიდი მადლობა, იუსტიციის მინისტრი რატი ბრეგაძე პასუხობდა ჩვენს კითხვებს. მადლობა.